მთავრობა პროკურატურამ ეკაბესელიას პირადი ცხოვრების სამსახური მასალის გავრცელების მცდელობის ფაქტზე გამოძიება დაიწყო. უწყება აცხადებს, რომ რეაგირება იქნება მკაცრი. სხვა დეტალები უცნობია. დღეს კომენტარი თავად დეპუტატმაც გააკეთა. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით კი მთავრობა პროკურატურამ მოქალაქე გელა ღურცკაია დააკავა ღურცკაიას ბრალის სისხლის სამართლის კოდექსის 19 და 157 მუხლები წაუყენეს, რაც პირადიან ოჯახური საიდუმლოს უკანონოდ გამოყენება გავრცელებას გულისხმობს. კერძოდ ღურცკაია მედიით ეკაბესელიას პირადი ცხოვრების სამსახური მასალების გავრცელებას ცდილობდა. ეს არის ამაზრზენი დანაშაული, ამორალური. შესაბამისად ისტორია მოსაჩვენა, რომ ჩვენ ამ დანაშაულის მიმართ ვიქნებით უმკაცრესი. 18000-ზე მეტი ფაილია, რომელზედაც 1000-ობით უკანონო ჩანაწერი არსებობს. დიდი ნაწილი, რაც დაიყო დარჩენილი, განადგურებულია, მაგრამ არსებობს ასევე ეჭვიდა ვარაუდი, მაშინ იყო გამოთქმული, რომ ძალიან ბევრი მასალა ასევე არის ყოფილი თანამშრომლების მხრიდან გატანილი. შესაბამისად, ყველა ეს ქმედება არის დაჟადი და ის, რომ სააკაშვილი ასეთ ტიპის ჩანაწერებს აკეთებდა ყველაზე, ვინც იყო აქტიური და მისთვის მიუღებელი ადამიანი, მე მგონი პირველად არ გვესმის ეს ინფორმაცია. რაც შეეხება კონკრეტულ გარემოებებს, კონკრეტული გარემოებები არ ვიცით,